მოგესალმებით. Თქვენ სტუდიარის ტელედისკუსიას უყურებთ. მე ნინო გელაშვილი ვარ. დღევანდელი დისკუსიის თემაა ნარკოპოლიტიკის ლიბერალიზაცია. ხელისუფლების წარმომადგენლები აცხადებენ, რომ პოლიტიკა დასჯიდან პრევენციაზე და ზრუნვაზე უნდა გადავიდეს. პარლამენტი კანონპროექტს დაჩქარებული წესით განიხილავს. კონკრეტულად რა ცვლილებებს გულისხმობს კანონპროექტი და როგორ აფასებენ მას სამოქალაქო აქტივისტები და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები, ამას ჩვენი სტუდიის სტუმრებთან გავარკვევთ. დღეს ჩვენთან არიან გურამ იმნაძე, ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის იურისტი, კახა კვაშილავა, ზიანის შემცირების საქართველოს ქსელის აღმასრულებელი დირექტორი, თემო ხატიაშვილი, ნარკოტიკების მომხმარებელთა საქართველოს ქსელის წარმომადგენელი, ბექა წიქარიშვილი, მოძრაობა თეთრი ხმაურის წარმომადგენელი. სკაიპის მეშვეობით პარლამენტიდან ჩაგვერთვება აკაკი ზოიძე, პარლამენტის ჯანდაცვისა და სოციალურ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე. ძალიან დიდი მადლობა, რომ მონაწილეობთ დღეს ჩვენს გადაცემაში. სტუდიას არაერთი გადაცემა აქვს ამ თემაზე მომზადებული, თუმცა დღეს ვხედავთ, რომ სურათი ოდნავ შეიცვალა. საინტერესო იქნება თქვენი მოსაზრებები, როგორ აფასებთ დღეს ამ სურათს. მინდა რომ დასაწყისში მაყურებლებს განვმარტოთ, რომ დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ორ დოკუმენტზე. ერთი დოკუმენტი არის პარლამენტი, რასაც განიხილავს, ეს არის უმრავლესობის მიერ მომზადებული დოკუმენტი და მეორე დოკუმენტი არის თქვენი მუშაობით მომზადებული დოკუმენტი, ხო? აი საინტერესო იქნება რა სხვაობებია ამ დოკუმენტში, ერთი რას გულისხმობს და მეორე რას გულისხმობს. მოდი დავიწყოთ უმრავლესობის მიერ მომზადებული კანონპროექტით, რომელსაც უკვე განიხილავს საქართველოს პარლამენტი. რას გულისხმობს ეს კანონპროექტი, თუ შეიძლება რომ აუხსნათ მაყურებელს? მოგესალმებით, მივესალმებით მაყურებელს და მადლობას გიხდით დღევანდელ გადაცემის ორგანიზებისთვის, მოწვევისთვის და საეთერო დროის დათმობისთვის. აბსოლუტურად სწორად აღნიშნეთ, დღეს პარლამენტში ორი კანონპროექტზე მიმდინარეობს მუშაობა. აქედან ერთი, რომელიც მოამზადა იუსტიციის სამინისტრომ და მთავრობის ხარდაჭერით უკვე ეს კანონპროექტი განხილვაში არის პარლამენტში. ეს კანონპროექტი შეეხება მარიხუანას მხოლოდ და მარიხუანას მიმართ არსებული სანქციების მოწესრიგებას. ჩვენ ვიცით, რომ 2015 წელს ბექა წიქარიშვილის საქმეზე საკონსტიტუციო სამართლომ გააუქმა პატიმრობა მარიხუანას პირადი მოხმარების მიზნით ფლობისთვის და სწორედ აღნიშნული გადაწყვეტილების შემდგომ დარჩენილ საკანონმდებლო ხარვეზების გასწორებას ემსახურება ეს კანონპროექტი. კანონპროექტი ასევე მცირე დოზით ეხება კულტივირებასაც და იქაც ითვალისწინებს გარკვეულწილად სანქციების შემცირებას. ეს არის ის კანონპროექტი, რომელიც პრინციპში ჩვენ შეუძლებელია ვთქვათ, რომ არ უნდა მიიღოს ხელისუფლებამ ეს კანონპროექტი. პირიქით, ჩვენი პოზიცია არის, რომ ეს კანონპროექტი დღეს კი არა, 2 წლის წინ უნდა მიიღო პარლამენტს, წელიწად ნახევრის წინ, როდესაც გამოვიდა ბექა წიქარიშვილის საქმეზე გადაწყვეტილება, იმიტომ რომ ის გადაწყვეტილება ნამდვილად აუქმებდა სასჯელს, შემდგომ საჭირო იყო პარლამენტს მიიღო ახალი კანონი ამის თაობაზე და ის კანონი თავის დროზე მიღებული იყო, დღეს გაცილებით სხვა მოცემულობა არის, მოკლედ ესე რომ ვთქვათ, დღეს აბსოლუტურად სხვა გამოწვევების წინაშე არის ქვეყანა, სხვა ცვლილებებს მოითხოვს კანონმდებლობაც და სწორედ ამ ცვლილებებს, ამ საჭიროებებს ეხმიანება ის მეორე კანონპროექტი, რომელიც შემუშავებული არის ნარკოპოლიტიკის ეროვნული პლატფორმის და საქართველოს პარლამენტის ჯანდაცვის კომიტეტის თანამშრომლობით. ეს კანონპროექტი ეხება მთლიანად ნარკოპოლიტიკის მიმართულებით არსებულ ყველა სისტემურ პრობლემას და რამდენიმე მსხვილი მიმართულებაა და ამაზე ალბათ მოგვიანებით ვისაუბრებთ ჯობია. თავარი არის მოკლედ ვთქვათ, რომ პირველ რიგში ეს კანონპროექტი არ არის რაღაც ნოლიდან დაწყებული პროცესების შედეგი ან რაღაცა აბსოლუტურად ახალი პროცესი. ეს კანონპროექტი ემყარება აქამდე წინა წლებში საქართველოში მიმდინარე კანონპროექტებზე წარმართულ სამუშაო პროცესებს, მაგალითად 2013 წელს, როდესაც იუსტიციის სამინისტროს ხელმძღვანელობით და პარლამენტარების აქტიური ჩართულობით მაშინდელი იუსტიციის მინისტრის და უფლებათა კომიტეტის თავმჯდომარეც იყვნენ ძალიან აქტიურად ამ პროცესში ჩართულები. მაშინ შემუშავდა კონკრეტული კანონპროექტი, სადაც ასევე სისტემური ხედვა იყო დანახებული და სადაც დეკრიმინალიზაციასთან ერთად გატარებული იყო ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილებები, თუმცა ის კანონპროექტი 2013 წელს შემუშავებული არ მიიღო, უბრალოდ პარლამენტში განხილვამდე დაიბლოკა გარკვეული მიზეზების გამო და ჩვენ ნარკოპოლიტიკის ეროვნულ პლატფორმამ სწორედ ეს კანონპროექტი ავიღეთ
საფუძვლად და ამ კანონპროექტის საფუძველზე შევიმუშავეთ უკვე ის სიახლეები, რომელზეც დღეს არის საუბარი და რომელიც დღე-დღეზე უნდა დაინიცირდეს პარლამენტში ცხადია ჯანდაცვის კომიტეტის უშუალო და აქტიური მონაწილეობით. ძალიან დიდი მადლობა. შეიძლება მაყურებელს რომ განვუმარტოთ, რას გულისხმობს პლატფორმა, ან მოკლედ რო ვუთხრათ, რას ნიშნავს პლატფორმა? ნარკოპოლიტიკის ეროვნული პლატფორმა აერთიანებს 40-ზე მეტ ორგანიზაციას ამ პლატფორმის ფარგლებში გაწევრიანებული არიან ორგანიზაციები, რომლებიც მუშაობენ როგორც უფლებადაცვითი მემართულებით, ასევე ნებისმიერ სხვადასხვა სფეროში გაერთიანებული არიან ექსპერტები, სხვადასხვა პროფილით, მათ შორის ნარკოლოგები, უფლებადამცველი ორგანიზაციები, სერვისის განმახორციელებელი ორგანიზაციები, ის ორგანიზაციები და ის სუბიექტები, რომლებიც არიან კომპეტენტური ნარკოპოლიტიკის სფეროში, თქვან სიტყვა, მიიღონ გადაწყვეტილებები და მაქსიმალურად იყვნენ ჩართული, ესე ვთქვათ, მათი ხედვები გამოიტანონ საზოგადოებრივ საშუალებებში. ძალიან დიდი მადლობა ამ ჩართვისთვის. ბექა, თქვენ თუ გაქვთ ინფორმაცია კონკრეტულად რას გულისხმობს ეს კანონპროექტი და მე საინტერესო იქნება თქვენი შეფასებებიც. ხო, ის რამოდენ მაშინ მე დეტალებში არ ჩავა კანონპროექტის, უბრალოდ რაღაც ზოგადი ჩარჩო რომ მოუხაზოთ, რას გულისხმობს იმას, რაზეც საზოგადოება დიდი ხანია შეთანხმდა. ეს არის ის, რომ ნარკოტიკის მოხმარებისთვის ადამიანები ციხეში არ უნდა წავიდნენ და მათ სახელმწიფომ უნდა შესთავაზოს სხვა სახის ღონისძიებები, როგორც არის სამკურნალო, სარეაბილიტაციო, რესოციალიზაციის პროგრამები, ზიანის შემცირების პროგრამები და ასე შემდეგ. ანუ სულისკვეთების დონეზე ეს არის რაღაც თვისობრივი გადასვლა დასჯიდან ზრუნვაზე. ესე შევაფასებდი მოკლედ, იქ არის ბევრი დეტალი. ხო, პრინციპში ამას გულისხმობს და ეს არ არის მხოლოდ საკანონმდებლო ინიციატივა, ეს არის რეფორმა. ჩვენ რეალურად გვჭირდება რეფორმა და არა მხოლოდ რაღაცა ვიწრო კანონმდებლობაში რაღაცა ცვლილებები. ანუ როცა გულისხმობთ რეფორმას, აქ გულისხმობთ იმას, რომ ჩვენ ამ კანონპროექტთან ერთად პარლამენტს თავაზობთ სერვისების განვითარების გარდამავალ კონცეფციას. ძალიან მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ უკვე შემდგომ ეტაპზე, როდესაც კანონმდებლობა შეიცვლება, სახელმწიფოს გქონდეს ადეკვატური ჩარევის შესაძლებლობა ამ ადამიანების საჭიროებებში და არ დარჩნენ ყურადღების მიღმა, ხო? ხო. აი საინტერესოა, ამისთვის არსებობს თუ არა დღეს შესაბამისი გარემო, რომ სერვისის მიწოდება მოხდეს ადეკვატურად, ისე როგორც საჭიროა. გარემოს რაც შეეხება, შემიძლია გითხრათ, რომ არ არსებობს, გულისხმობ იმას, რომ ადამიანები, რომლებსაც აქვთ პრობლემა, სწორედ იმ მიდგომებიდან გამომდინარე, რომელზეც აქ იყო საუბარი, ვერ ახერხებენ სერვისებამდე წდომას. ადამიანი, როდესაც სახელმწიფო უწყებებს ემალება და გაურბის, მისი მოყვანა სერვისამდე არის ბევრად უფრო რთული, ვიდრე იმ პირობებში, როდესაც ეს რეფორმა გატარდება და ადამიანები მიივლენ სერვისებამდე და მიიღებენ ამ ასე ვთქვათ სერვისებს. ამას თუ გულისხმობ. თუმცა არის დღეს საშუალება, არის ადამიანების კატეგორია, რომლებიც ამ სერვისებამდე როგორღაცნაირად მოვიდნენ, გულისხმობს ზიანის შემცირების სერვისებს, პირადად მუშაობ ერთ-ერთ ასეთ ორგანიზაციაში. ჩვენი ორგანიზაცია აკეთებს სხვადასხვა საგანმანათლებლო სახის ტრენინგებს, დაწყებული ზედოზირებიდან საკითხებიდან დამთავრებული უსაფრთხო ინექციებით, ასევე სისხლის ანალიზები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ ამაზე ხა დეტალებში რომ არ ჩავიდე, მთავარი მინდა გითხრათ, რომ რადიკალურად შეიცვლება და დღის შუქზე გამოვა იმ ადამიანების ციფრს გავიგებ ბოლო-ბოლო, სხვა თუ არაფერი, ამ ადამიანების და რამდენი ადამიანი ყავს ნარკომომხმარებელი, რომელსაც პრობლემა აქვს, როდესაც ისინი აღარ დაემალებიან პოლიციას და თავისუფლად შეძლებენ რომ მივიდნენ და მიიღონ სერვისი. დღეს ეს მათთვის ბევრად გაძნელებულია ძალიან. გასაგებია. ბატონო კახა, რა იგულისხმება, როდესაც ამბობენ, რომ უნდა გადავიდეს პოლიტიკა ზრუნვაზე, პრევენციაზე, რას ნიშნავს ეს?
ზრუნვაზე და პრევენციაზე გადასვლა ნიშნავს, რომ მთელი სისტემა უნდა იყოს, ასე ვთქვათ, მთელი სისტემა უნდა იყოს შეკრული იმგვარად, რომ ნარკოტიკების მომხმარებელი არ უნდა მიდიოდეს ციხეში და შესაბამისად მას უნდა ვთავაზობდეთ ალტერნატიულ შესაძლებლობებს. რა არის ალტერნატიული შესაძლებლობები? მაგალითად, ზიანის შემცირების საქართველოს ქსელი, რომელიც აიო პრევენციის სერვისებს აწვდის, ჩვენ ერთადად მუშაობთ ნარკოტიკების მომხმარებლებთან და მათ პარტნიორებთან. ჩვენი ძირითადი მიმართულება არის ტესტირება, კონსულტაციის გაწევა, საინფორმაციო მასალების მიცემა, სტერილული სახარჯი მასალების მიწოდება, რას ემსახურება ძირითადად ემსახურება საზოგადოებრივი ჯანდაცვის იმისთვის, რომ თავიდან იქნეს აცილებული, ასე ვთქვათ, ნებისმიერი გადამდები და აუადებების გავრცელება. შესაბამისად, ქვეყანა მოწოდებული უნდა იყოს არა დასჯისკენ, არამედ ადამიანისთვის, სწორედ სასიცოცხლო მნიშვნელოვანი სერვისების შეთავაზებისკენ და სწორედ ჩვენი საქმიანობაზე ზოგადად დღეს მიმდინარე პროცესებით ამ მიმართულებით მიმდინარეობს. რამდენად ვიცი, იგეგმება, რომ ინფორმაცია მიეწოდოთ ბავშვებსაც ადრეულ რა თქმა უნდა, ამ პროგრამამ ფარგლებში, ამ კანონპროექტის ფარგლებში არის პირველადი პრევენციის, ესე ვთქვათ, კონცეფცია. ეს კონცეფცია ითვალისწინებს მათ შორის არა მარტო ბავშვებთან მუშაობას, არამედ მასწავლებლებთან მუშაობას, მშობლებთან მუშაობას, აბსოლუტურად ყველა იმასთან, იმ სუბიექტთან მუშაობას, რომელიც შეიძლება შემხებლობაში იყოს, თუნდაც ბავშვთან, ახალგაზრდებთან და მთლიანობაში ეს კონცეფცია მოიცავს თუ როგორ შეიძლება მივიტანოთ ბავშვთან ის ინფორმაცია, რა არის ნარკოტიკი, რა შედეგის მომტანია ნარკოტიკი, ვინ შეიძლება ის პირი იყოს, რომელიც ამას მეიტანა ბავშვს, ამ ინფორმაციას მეიტანს მოზარდებამდე და ბუნებრივია ამის მეთოდოლოგია არსებობს. დღემდეც არსებობდა ციცით, მაგრამ არსებობდა ფრაგმენტულად, სრულავადური პროექტი იყო საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ შეთავაზებული სახელმწიფოსთვის, კერძო ჯანდაცვის სამინისტროსთვის, რომელიც განათლების სამინისტროსთვის, რომელიც მოწონებული იყო, მაგრამ იყო ფრაგმენტული მოზარდებთან მიმართებაში, ბავშვებთან მიმართებაში, მაგრამ ჩვენს მიერ წარდგენილი, ესე ვთქვათ, პროექტი უფრო, ასე ვთქვათ, მასშტაბურია და ყველა სეგმენტს მოიცავს. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ დავინტერესდით, რას ფიქრობს ცვლილებებთან დაკავშირებით მოსახლეობა. თბილისის ქუჩებში გავედით და ვკითხეთ მათ შეფასებები. მოდი მოვუსმინოთ მათ შეფასებას და შემდეგ საინტერესო იქნება თქვენი შეფასებები. უნდა შემსუბუქდეს თუ არა სასჯელი ნარკოტიკების მოხმარებისთვის? კი, ჩემი აზრით უნდა შემსუბუქდეს. ნარკოტიკსაც გააჩნია და მოხმარებას და რაოდენობას ალბათ. გააჩნია რა დოზით იღებს, როგორ არის ეს, ავადმყოფები არიან და მიხედვა უფრო ჭირდებათ ვიდრე სასჯელი. ნარკოტიკების მოხმარებისთვის სასჯელი უნდა შემცირდეს. რეალიზაციაზე უნდა გაიზარდოს ჩემი აზრით. მარიხუანასთან დაკავშირებით უფრო მსუბუქი ზომები უნდა იყოს მიღებული და მძიმე ნარკოტიკთა რაც შეეხება უფრო მძიმე სასჯელი. პლანზე მაგალითად როგორც არის ამხელა სასჯელი არ უნდა იყოს. ზოგ შემთხვევაში ჯანმრთელობისთვის კარგიც არის, არა? სასჯელი შემცირდეს უნდა იყოს ოღონდ დიფერენცირებული რაზეა ლაპარაკი. უნდა შემსუბუქდეს თუ არა სასჯელი ნარკოტიკების მოხმარებისთვის? ჩემი აზრით ნარკოტიკის მოხმარება ის არ არის დანაშაული. ციხი არ არის, სადაც შეიძლება ნარკომანი ადამიანი მოხვდეს. უნდა მკურნალობდეს ნარკოტიკების მოხმარებელი. კურნალობდეს და არა ის სასჯელი და აი ციხეში. ნარკოტიკებს გააჩნია რა. აი მაგალითად აი მარიხუანაზე ხო არის ახლა რაღაც ჯარიმები 500 ლარიანია მგონი, ხო? და მაგაზე არ უნდა იყოს ჩემი აზრით 500 ლარიანი. უნდა შემსუბუქდეს სასჯელი, რადგან ნარკოტიკულ სიტუაციას უნდა მკურნალობა, არათუ გამოკეტვა. დიდი მადლობა. ეს რა თქმა უნდა არ გავს სოციოლოგიურ გამოკითხვას, ჩვენ უბრალოდ ქუჩაში შემთხვევითი შერჩევის პრინციპით გავაჩერეთ მოქალაქეები და ვკითხეთ მათ მოსაზრებები. როგორ შეაფასეთ მოსახლეობის მოსაზრებებს? რამდენად მისაღებია თქვენთვის? თქვენი სიუჟეტი ჩემი აზრით კარგად გამოხატავს მოსახლეობის აზრს. მე ვფიქრობ, რომ დიახ, მოსახლეობა მზად არის, მოსახლეობა ფიქრობს, რომ ის რეპრესიული ნარკოპოლიტიკა შესაძლებელია. ეხლა რამდენიმე მოსაზრებას არ დავეთანხმებოდი, ვთქვათ იმას, რომ გააჩნია ნარკოტიკულ საშუალებას და ასე შემდეგ. ამ კუთხით ნამდვილად არ გააჩნია, პირიქით თუ კი უფრო მძიმე ნარკოტიკს მოიხმარს ადამიანი, ეს ნიშნავს, რომ მას კიდევ უფრო მეტად ჭირდება დახმარება და თანადგომა. აქედან გამომდინარე, მისი ადგილი კიდევ უფრო მეტად არ არის სასჯელ აღსრულების დაწესებულებაში. ასე რომ დიახ, მოსახლეობა მზად არის იმისთვის, რომ
და დიდი ხანია უკვე მე თუ მკითხავთ სად არის რომ ეს რეპრესიული ნარკოპოლიტიკა ერთხელ სამუდამოდ დასრულდეს. ზუსტად ეს ხომ არ გახდა მიზეზი პოლიტიკის ცვლილების. იმიტომ რომ უმრავლესობას ჰქონდა აბსოლუტურად განსხვავებული ხედვა, სულ რამდენიმე წლის წინ დღეს ვისმენთ ძალიან განსხვავებულ მოსაზრებებს. ზუსტად ეს გახდა ამის მიზეზი, რომ პოლიტიკა შეიცვალა? მე ვიტყოდი მათ შორის ეს ზოგადად სამოქალაქო აქტიურობა გახდა ამის მიზეზი და ვერ დაგეთანხმებით პრინციპში ბოლო წლებში ყველა არჩევნების წინასაარჩევნო კამპანიის დროს ყველა პარტია აბსოლუტურად აცხადებდა რომ ისინი გაატარებდნენ ამ კუთხით რეფორმებს, დეკრიმინალიზაციას. მაგრამ არ ატარებდნენ. ხო, ყოველ შემთხვევაში იქ პირდებოდნენ ამის თქმა მინდა. აქედან მაგრამ შემდეგ რატომ ბევრი მიზეზის გამო, რომელზეც ახლა არ ჩავუყმავდები, ამ ნაბის არ დგამდნენ. თუმცა მე ვფიქრობ, რომ აი სწორედ სამოქალაქო აქტიურობის გამო და სწორედ იმის გამო, რომ მოსახლეობას აი ეს აზრი აქვს და ესე მკაფიოდ უკვე შეიძლება საერთო სურათის დახატვა, რომ მზად არის ერთ-ერთი წინაპირობა იმისი, რომ ამ ნაბიჯზე მიდიან. მადლობა. გურამ, თქვენი ორგანიზაცია ხშირად რეაგირებს ხოლმე სხვადასხვა შემთხვევებზე. ჩვენ მუდმივად გვესმის ჩადება და პოლიცია ნარკოპოლიტიკას იყენებს რეპრესიის იარაღადაც შეიძლება ითქვას. იმ შემთხვევაში თუ მოხდება ესეთი ცვლილება კანონმდებლობაში და ეს უბრალოდ პატარა მცირე ცვლილება არ არის, ხო, როგორც ბექამაც აღნიშნა, საკმაოდ მნიშვნელოვანი ცვლილებებია. რას შეცვლის ეს თვითონ პოლიციის მუშაობაში? ძალიან დიდი მადლობა ამ კითხვისთვის. ჩვენ ნარკოპოლიტიკაზე როდესაც საუბრობთ, აქ მართლა არ საუბრობთ მხოლოდ და მხოლოდ იმაზე, კონკრეტული ნარკოტიკული ნივთიერებისთვის რაოდენობა ითვლება მცირედ და რაოდენობა უნდა ჩაითვალოს დიდად. ჩვენ აქ საუბრობთ მართლაც ღირებულებით ცვლილებებზე. ერთი რომ თვითონ ნარკოტიკის მომხმარებელი სახელმწიფოს მხრიდან არ აღიქმებოდეს ადამიანად, რომელიც იმსახურებს იზოლაციას და რომელიც უნდა გამოვკეტოთ 4 კედელს შორის და რომ ამ ადამიანებს მანამ სანამ ისინი არ დააშავებენ და სხვების უფლებებს არ შედახავენ, მანამდე არ აქვს სახელმწიფოს უფლება რომ რაღაც უფლებები ჩამოართვას თუ შეუზღუდოს და ამ ადამიანებს სჭირდებათ უბრალოდ დახმარება და ეს ამაზე უფრო უნდა იყოს სახელმწიფო ორიენტირებული. მეორე დღეს არსებული ნარკოპოლიტიკა ცალსახად ქმნის იდეალურ გარემოს იმისთვის რომ დაირღვეს ათასობით ადამიანის უფლებები პოლიციის და სამართალმცავი წყევების მხრიდან, გარდა იმისა, რომ თვითონ კანონი არის ძალადობრივი, ეს კანონი უშვებს შესაძლებლობებს იმისთვის, რომ პოლიციამ სხვადასხვა გზებით მოახდინოს უსამართლო უკანონო ჩარევები ადამიანის უფლებებში. სწორედ ამ მიზნით ერთ-ერთი შედეგი, რასაც ისახავს ეს კანონპროექტი მიზნად არის სწორედ ის, რომ ჩვენ ნარკომომხმარებლების უფლებრივი მდგომარეობის გაუმჯობესებასთან ერთად მივიღოთ პოლიცია, რომელიც იქნება თანამედროვე ღირებულებებზე მორგებული, რომელიც რეალურად იქნება საზოგადოებრივ სამსახურში და რომელსაც რეალურად იქნება გააზრებული ის, რომ ის ემსახურება თითოეულ მოქალაქეს და არა კონკრეტულ მაღალ ჩინოსანს თუ მის უშუალო უფროსს. ამისთვის ცხადია, მხოლოდ ნარკოკანონმდებლობის რეფორმა არ არის საკმარისი, უბრალოდ ნარკოკანონმდებლობის რეფორმა არის დასაწყისი იმისთვის, რომ პოლიციასაც ჰქონდეს ნორმალური სახე, რომ პოლიციამაც შეძლოს მოქალაქეების ნდობის მოპოვება და მოქალაქეების პატივისცემის და ავტორიტეტის მოპოვება. ცხადია, ეს არის საკმაოდ გრძელვადიანი პროცესი, ეს ერთ წელიწადში და 2 წელიწადში არ არის მიღწევადი, უბრალოდ ამას სჭირდება დასაწყისი და გამომდინარე იქიდან, რომ ნარკოპოლიტიკა და ნარკოდანაშაული არის სწორედ ის შავი ხვრელი, სადაც ყველაზე ხშირად ხდება მოქალაქეების უფლებების შეზღუდვა პოლიციელების მხრიდან და შესაბამისად ამას მოყვება ხოლმე ძალიან დიდი მუხტი პოლიციის წინააღმდეგ, ძალიან დიდი აგრესიაც. ეს ყველაფერი უწყობს ხელს საბოლოოდ იმას, რომ პოლიციის მიმართ არის ძალიან დაბალი ნდობა მოქალაქეებში, მოსახლეობაში და პოლიცია ვერ სარგებლობს ვერ აქვს ის თანამშრომლობის ხარისხი მოსახლეობასთან, რაც საჭირო არის დანაშაულთან ეფექტური ბრძოლის გასატარებლად. სწორედ ამიტომ არის საჭირო ეს ცვლილებებიც, რომ პოლიციამ დაიწყოს ახლებურ გზებზე ფიქრი, ახლებურ მეთოდებზე ფიქრი, არაძალადობრივ მეთოდებზე ფიქრი, რომ მან ის უკვე იძულებული იქნება არა ჩადების და იძულების და შანტაჟის გზით გახსნას დანაშაული, არამედ ეცადოს მოქალაქეების ნდობაზე, მათთან თანამშრომლობაზე და მათთან კავშირებზე იფიქროს, რაც ცხადია დადებითად იმოქმედებს სამართალმცავი უწყებების აღქმაზე და მათ ზოგად ავტორიტეტზე ქვეყანაში.
ბექა, თქვენ როგორ შეაფასებთ, რატომ ხდება ასე? რატომ იყენებს პოლიცია ასე აქტიურად ამ მეთოდს? მარტივია ასე მუშაობა? ის რა კი ერთის მხრივ მარტივია, მეორეს მხრივ ჩვენ პრინციპში ეს ტრადიცია გვაქვს, მე მგონი საბჭოთა კავშირიდან მოყოლებული, ანუ ეს არ არის ახალი მეთოდები, ეს ძალიან ძველი მეთოდებია, რომლებიც მარტივად გამოყენებადი მეთოდები არის იმისთვის, რომ მაგალითად გახსნა ისეთი დანაშაული, რომელსაც ანუ ხშირად როდის მიმართავს ხოლმე ხო პოლიცია ამ მეთოდებს, მაშინ როცა მაგალითად ადამიანს ვერ უმტკიცებს სხვა სახის დანაშაულს. მაგალითად ბირჟა მაფია სულ ახლა ხან მომხდარი შემთხვევა რომ გავიხსენოთ. კი ბატონო, აქ იყო ანგარიშწორების საბაბი, ხო? ანუ გამოიყენეს როგორც ანგარიშწორების მექანიზმი, ეს ნარკოტიკის ჩადება. არის შემთხვევები, როდესაც შესაძლოა რაღაცა პირის მიმართ გარდა იმისა, რომ პირადი ინტერესი იყოს და ამ შემთხვევაში გამოიყენოს ჩადება პოლიციამ, შესაძლოა უბრალოდ რა ისეთი შემთხვევებიც ყოფილა, როდესაც თქვა ვერ უმტკიცებს სხვა დანაშაულს და ნარკოტიკს იყენებს როგორც ალტერნატივას და ალტერნატიულ სასჯელს, ხო? ხო, ანუ პრინციპში ძირითადი მიზეზები ეს არის, მაგრამ გარდა ამისა ვსაუბრობთ ხოლმე ხშირად იგივე სტატისტიკაზე, ანუ გახსნილი დანაშაულების სტატისტიკაზე, ნარკოტიკული დანაშაულების წილი საკმაოდ მაღალი არის შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გახსნილ დანაშაულებში. თუ სწორად მახსოვს 95%-მდე ნარკოტიკული დანაშაულების არის ითვლება გახსნილად. მაშინ როცა მაგალითად კვლელობაზე და სხვა სახის უფრო მძიმე დანაშაულებებზე შედარებით დაბალი არის 20%-ზე დაბალია როგორც მახსოვს კვლელობაზე გახსნის მაჩვენებელი 25-მდე. ხო, ანუ ბევრი საკითხია. სანამ სხვა საკითხზე გადავალ, მინდოდა დამემატებინა იმაზე, რაზეც ბექა საუბრობდა შინაგან საქმეთა სამინისტროს მუშაობასთან დაკავშირებით, ყველა ის მცდელობა ნარკოლიბერალიზაციის მხრივ, რომელიც აქამდე ყოფილა, ყველას დამბლოკავი იყო ყოველთვის შინაგან საქმეთა სამინისტრო. ამ შემთხვევაშიც იმ კანონპროექტის ერთ-ერთ მოწინააღმდეგეც სწორედ შინაგან საქმეთა სამინისტრო გვევლინება. აქედან გამომდინარე ჩვენი ორგანიზაცია მორიგ საპროტესტო აქციას გეგმავს 26 ივნისს შინაგან საქმეთა სამინისტროსთან, რომლის მთავარი მესიჯის იქნება ნარკომომხმარებელი არ არის კრიმინალი, არ დასაჯო, რომელთაც ასევე გვინდა მოუწოდოთ აღნიშნულ სამინისტროს, რომ არ შეუშალოს ხელი ამ პროცესს, ამ კეთილ საქმეს. ამის საფრთხეს ხედავთ კიდევ? რა თქმა უნდა, სრულად ესე იყო, რომ ყოველთვის შინაგან საქმეთა სამინისტრო იყო ხელშემშლელი ასეთი ცვლილების აბუნებრივია, არც დღეს გვაქვს ის გარემო, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო აშკარა მხარდაჭერით თუნდაც უმრავლესობის მიერ ინიცირებულ თუნდაც უმრავლესობის მიერ ინიცირებულს, როდესაც ჩვენ საუბრობთ ინტერესზე, შინაგან საქმეთა სამინისტროსაც ბექა საუბრობდა, ნების სხვა საქმეების მიღმაც ყოველთვის გამოყენებადი არის ნარკოტიკების თემა. ეს სისტემური ესე ვთქვათ პრობლემა არის ჩვენ რომელიც ათეულობით წლების განმავლობაში ენერგებოდა ნარკოტიკს ყოველთვის იყენებდნენ რიგი არასასურველი პირების მოსაშორებლად ან ესეთი დანაშაულების გასახსნელად რომელშიც პრობლემა ჰქონდა გამოძიებას ნარკოტიკი და ნარკოტიკების მომხმარებელი ყოველთვის იყო გამოყენებული ან ყოველთვის იყო მცდელობა რომ გამოიყენებიათ ეს ადამიანები მე მგონი არც ყოფილა ესეთი შემთხვევა როდესაც სამართალდამცავი ორგანოების წარმომადგენელი დასჯილიყოს აი ჩადების ფაქტზე მე გარდა იმისა რომ ზიანის შემცირების სფეროში მუშაობ 15 წელზე მეტი საადვოკატო საქმიანობას ვეწეოდი და დღესაც პრინციპში მე არ მსმენია ესეთი საქმე, არ ვიცი გურამ მე მგონი ესეთი საქმე არ ყოფილა, რომელიმე პოლიციელი დასჯილიყო იმისთვის, რომ კონკრეტული პირისთვის ნარკოტიკის ჩადების ფაქტი დადასტურებოდა. ეს რაღაცას ნიშნავს, ხო? რა თქმა უნდა, ნიშნავს იმას, რომ სისტემა იმდენად არის ამ თემასთან მიმართებაში ერთგული, ესე ვთქვათ, იმდენად რომ სისტემას არ უნდა აღიაროს, რომ ესეთი ფაქტები ხდება. გურამ, რაც შეეხება თქვენს მიერ ინიცირებულ კანონპროექტს, თუ შეიძლება მაყურებელს რა უთხრათ, თქვენი კანონპროექტი რას გულისხმობს, რას ამატებს პარლამენტის უმრავლესობის მიერ ინიცირებულს? როგორც ბექამ თქვა, პირველ რიგში ეს კანონპროექტი მიზნად ისახავს პრევენციული სარეაბილიტაციო პროგრამების გაძლიერებას. კახა მისაუბრა პირველად პრევენციაზე და ძალიან დიდი აქცენტი კეთდება სწორედ ამ მიმართულებით, რომ თავდაპირველადვე ჩვენ არა შედეგს ვებრძოლოთ, არამედ მიზეზს, რომ ნარკოტიკის მოხმარების გამოწვევი მიზეზები რეალურად რა არის, ხო? იგივე პროკურატურის კვლევით, რომელიც
წელს ჩატარდა, დადგინდა რომ სულ უფრო კლებადი არის ის ასაკი, როცა პირველად ხდება ნარკოტიკის მოხმარება პირველ ჯერზე და როდესაც ახალგაზრდები გამოკითხეს, რა იყო მათი мотиваცია პირველად გასინჯვის დროს, ეს არის ინტერესი ნარკოტიკისადმი, ანუ მათ არ აქვთ არავითარი ინფორმაცია ნარკოტიკულ ნივთიერებებზე, მათ მოხმარებაზე, მათ საზიანოებაზე და სწორედ ამ პირობებში ხდება პირველად გასინჯვა, რასაც შემდგომ ალბათ უკვე მოყვება შემდგომ განმეორებით იგივე ქცევა, ხო? ამიტომ არის ძალიან მნიშვნელოვანი პრევენცია. აქ საუბარი არ არის მხოლოდ ნარკოტიკულ ნივთიერებებზე, სხვადასხვა ქმედებებზე, როგორც არის იგივე აზარტული თამაშები იქნება თუ ალკოჰოლთან მიმართებით, ხო? მთელი ამ მიმართულებით ქვეყანაში არის ფაქტობრივად ჩამოშლილი კი და არ არსებობს სისტემა და ეს საბოლოო ჯამში თავი ზიანის წყარო საბოლოოდ ასეთი სისტემის არ არსებობა, ამიტომ ეს სისტემა უნდა შეიქმნას პირველ რიგში. შემდეგ დღეს ჩვენ ქვეყანაში გვაქვს იგივე ზიანის შემცირების პროგრამები და სხვადასხვა სარეაბილიტაციო პროგრამები ნარკოტიკის მოხმარებასთან დაკავშირებით. სხედან აქ სტუდიაში კახა და თემო, რომელიც არიან ამ ორგანიზაციების წარმომადგენლები და რომელიც ძალიან დიდ საქმეს აკეთებენ რეალურად. თუმცა ეს არის მხოლოდ აღნიშნული სერვისები დღეს მოიცავს მხოლოდ რაღაც გარკვეულ სეგმენტს იმ ადამიანებისა, რომელსაც მსგავსი საჭიროებები აქვთ და აქ აუცილებელი არის როგორც გეოგრაფიული გაფართოება ამ პროგრამების, ისე მათი შინაარსობრივი და მათი ინტენსივობის გაძლიერება. ანუ ეს პროგრამები უნდა გამრავალფეროვნდეს, უფრო მეტად ხელმისაწვდომი უნდა იყოს მოქალაქეებისთვის, უფრო მოსახერხებელი უნდა იყოს, თუ კი ჩვენ საუბრობთ მაგალითად მეტადონის პროგრამაზე, ეს ამ პროგრამამ მართალია იხსნა ძალიან ბევრი ადამიანი სერიოზული პრობლემებისგან, არა მარტო სამართალდამცავებთან, ზოგადად მათი ჯანმრთელობაც და სიცოცხლეც კი იხსნა, მაგრამ ეს პროგრამა დღეს ერთის მხრივ ხორციელდება გარკვეული შეზღუდული რესურსები და მეორე თვითონ პროგრამა ხშირ შემთხვევაში არ არის ბოლომდე მოქნილი და ბოლომდე მორგებული მათი ბენეფიციარების ინტერესებზე. ცხადია, ეს არ არის მხოლოდ პროგრამის ბრალი, ზოგადად არსებული პოლიტიკა განაპირობებს ამ პრობლემებს. ამიტომ ამ მიმართულებითაც არის გადასადგმელი ნაბიჯები, ხოლო რაც შეეხება უშუალოდ სისხლის სამართლის მიმართულებით ცვლილებებს, პირველ რიგში ეს არის ნარკოტიკის მოხმარების დეკრიმინალიზაცია, რომ თვითონ მომხმარებლებზე არსებული ეს რეპრესიები მოიხსნას და ამ ადამიანებმა შეძლონ დღის სინათლეზე გამოსვლა, შეძლონ თავიანთ პრობლემების მოგვარებაზე მუშაობის დაწყება და მიაკითხონ იმ პროგრამებს, რომლებსაც შესთავაზებს სახელმწიფო. ასე გულისხმობთ ნებისმიერი ტიპის ნივთიერებას, ხო? და ნებისმიერ ოდენობას. ნებისმიერი ტიპის და როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ დეკრიმინალიზაციაზე, უნდა ვთქვათ, ჩვენ რისთვის გვჭირდება დეკრიმინალიზაცია. დეკრიმინალიზაციას ჩვენ არ უყურებთ როგორც რაღაც ნარკოსამოთხის მიღწევის შესაძლებლობა ან რაღაც იმის აღიარებად, რომ რომელიმე ნარკოტიკი არის უფრო ნაკლებად საზიანო და კარგით ამაზე გავაკეთოთ დეკრიმინალიზაცია. ჩვენ არ ვსაუბრობთ ნარკოტიკების მავნებლობაზე, ამას კითხვის ნიშნის ქვეშ არ ვაყენებთ. ნარკოტიკები იქნება ეს ეგრეთ წოდებული სუბუქი თუ ეგრეთ წოდებული მძიმე ნარკოტიკი, ის ადრე თუ გვიან რაღაც ეფექტს ახდენს ადამიანის ჯანმრთელობაზე და სწორედ ამიტომ არის საჭირო დეკრიმინალიზაცია და პირველ რიგში მძიმე ნარკოტიკზე არის დეკრიმინალიზაცია გასაკეთებელი პირველ რიგში, რომ ამ ადამიანებს უფრო ჭირდებათ მკურნალობა და დახმარება, ვიდრე მსუბუქი ანუ მარიხუანას მოხმარებას მაგალითად და სწორედ ამ ადამიანებმა რომ მიაკითხონ სერვისებს და ეს ადამიანები რომ არ იყვნენ ბნელ კუთხეებში, სახელმწიფოსთვის უხილავ სივრცეებში, სწორედ ამისთვის არის დეკრიმინალიზაცია აუცილებელი. ამავდროულად აუცილებელი არის თვითონ ნარკოტიკულ დანაშაულების არსებული სასჯელების, მაგალითად ნარკოტიკის შეძენა შენახვის დანაშაულებზე არსებული სასჯელების შემსუბუქება, მაგალითად დღეს რაღაც მილიგრამობით ნარკოტიკული ნივთიერების ფლობისთვის არის უფრო მკაცრი სანქცია გათვალისწინებული, ვიდრე გაუპატიურებაზე, სხვადასხვა ქონებრივი დანაშაულზე, ძალადობრივ დანაშაულზე გათვალისწინებული სასჯელები, ამიტომ ესეც არ არის ნორმალური მდგომარეობა, ესეც უნდა ჩააჯდეს ეს სასჯელებიც ნორმალურ ფარგლებში და ნარკოტიკული ნივთიერებების ოდენობები, რომლებიც დღეს არ არის განსაზღვრული და რაც არის ერთ-ერთი მთავარი წყარო უსამართლო სანქციების. იგივე, როდესაც ჩვენ ვისაუბრებთ ბირჟამაფიის საქმეზე, აქ საუბარი იყო 1.5 გრამ კლუბურ ნარკოტიკ MDMA-ზე და ამისთვის დღეს ჩვენი კანონმდებლობა ითვალისწინებს 8-დან 20 წლამდე ან უბოდო თავისუფლების აღკვეთას და
ცხადია ესეც არ არის ნორმალური და ცალსახად უსამართლო სანქცია, ამიტომ აქაც ეს ოდენობებიც უნდა განისაზღვროს ნორმალურად, სამართლიანად და ნარკოლოგების და სამედიცინო სფეროს წარმომადგენლების ჩართულობით. გასაგებია თქვენ გსურდათ დამატება. მე მსურდა დამატება გამომდინარე იქიდან რომ ზიანის შემცირების ქსელი ძირითადად მუშაობს ნარკოტიკების მომხმარებლებთან, ყველაზე დიდი პრობლემა სწორედ ჩვენს ბენეფიციარებს ექნება არსებული რეპრესიული კანონმდებლობით. გურამ აღნიშნა, როდესაც ადამიანმა იცის რომ ნარკოტიკის მომხმარება არის კრიმინალი და მას სურს ამავდროულად მიმართოს სერვისის განმახორციელებელ ორგანიზაციას და მიიღოს დახმარება, ბუნებრივია მისთვის ეს დამապყრობლებელ გარემოებას წარმოადგენს. შესაბამისად ჩვენ ყველა ფეხის ნაბიჯზე აბსოლუტურად გვექნება პრობლემები სერვისის განხორციელებისას. მაშინ, როდესაც სერვისის განმახორციელებელი ორგანიზაციების პოლიცია დაუწყებს თვალთვალს, მაშინ, როდესაც მობილურ ამბულატორიებს, რომლებიც ჩართულიანი არ ამავდროულად ჰეპატიტის ელიმინაციის სახელმწიფო პროგრამაში, მათაც საფრთხე ექნება და მობილურ ამბულატორიას პოლიციის ეკიპაჟი ესე ვთქვათ აჩერებს და ხელს უშლის საქმიანობაში. ბუნებრივია ეს მთლიანობაში ეჭქვეშ აყენებს უბრალოდ ეფექტურ საქმიანობას ხელს უშლის ზიანის შემცირების პროგრამების. ბექა, გურამი საუბრობდა თქვენი კანონპროექტი გულისხმობს მხოლოდ დეკრიმინალიზაციას, ხო? მაგრამ თქვენ არანაირად არ ეხებით ლეგალიზაციას, ნარკოტიკული სასწავლების ლეგალიზაციას. რატომ? არ ფიქრობთ რომ ეს საჭიროა თუ უბრალოდ ეხლა თავს არიგდებთ ამ საკითხს? ისიც რა მიგვაჩნია რომ ამ ეტაპზე საზოგადოება სწორედ დეკრიმინალიზაციისთვის უფრო არის მომზადებული და ფონი ზოგადად, მათ შორის პოლიტიკური თუ სოციალური ფონი უფრო აქეთ მიგვითითებს. ჩვენ არ ვიცით, ლეგალიზაცია ზოგადად მსოფლიოში ახალი ტრენდი არის და ამის აქ დანერგვა ჩვენს ქვეყანაში შესაძლოა იყოს გარკვეული საფრთხის მატარებელი. ამ დღესაც სადაც ლეგალიზაცია გარკვეული ვითირებებზე მოხდა, არ მომხდარა სრული ლეგალიზაცია ჯერ არსად. სადაც მოხდა, იქაც მიდის დაკვირვება და ექსპერიმენტების დონეზე უყურებს მსოფლიო თუ რა შედეგები მოყვება ამას. ამიტომ ჩვენ ქვეყანას ამ ეტაპზე ვთავაზობთ უკვე აპრობირებულ, უკვე გავლილ და გამოცდილ მეთოდს, ანუ მოხმარების დეკრიმინალიზაციას, რომლის შედეგებიც ვიცით რომ ბევრად უფრო დადებითი არის. ჩვენ არ უნდა დაგვაუწყდეს ერთი რამ ზოგადად, როცა ნარკოპოლიტიკაზე ვსაუბრობთ და ჩვენს კონტექსტზე, ქართულ კონტექსტზე, რომ მთელი ამ პერიოდის განმავლობაში, როდესაც ჩვენ გვქონდა მკაცრი ნარკოპოლიტიკა, მომხმარებლების რაოდენობა არათუ შემცირდა, არამედ გაიზარდა. მთელ მსოფლიოში საქართველო არის მესამე ადგილზე მაღალი რისკის მომხმარებელთა რაოდენობით. ანუ იმ ადამიანების რაოდენობით, ვინც იმყოფება გარდაცვალების რისკის ქვეშ, ვინც იმყოფება ინფექციების გავრცელების რისკის ქვეშ და ასე შემდეგ. ეს არის სინამდვილეში საგანგაშო მდგომარეობა და საერთოდ არ არის ეს რაღაცა ისე ზედაპირულად განსახილველი საკითხი. ამიტომ აქ უკვე გასატარებელი კი არა, სასურველი კი არა, აუცილებელიც კი არის, სასიცოცხლო და აუცილებელია, რომ გატარდეს საჭირო ღონისძიებები. ჩვენ გვაქვს პორტუგალიის ძალიან კარგი გამოცდილება დეკრიმინალიზაციის, რომელმაც 2001 წელს მოახდინა მოხმარების დეკრიმინალიზაცია ნებისმიერ ნარკოტიკულ ნივთიერებაზე და სწორედ ინტერვენციები მიმართა სამედიცინო და სხვა სახის სერვისებზე. ჩვენ ვნახეთ, რომ იქ რადიკალური ვარდნა მოხდა, რადიკალურად დავარდა ინფექციების გავრცელების მაჩვენებელი, მათ შორის ზედოზირებით გარდაცვალების მაჩვენებელი და რაღაც ეტაპზე მომხმარებელთა რაოდენობაც დასტაბილურდა და ნელ-ნელა შემცირება დაიწყო. ანუ რეალურად ის პოლიტიკა, რომელსაც ჩვენ დღეს ვატარებთ, კი არ ამცირებს, არამედ ზრდის მომხმარებელთა რაოდენობას და უფრო უმძიმებს მათ სოციალურ და ეკონომიკურ ფონს. ხოლო ის პოლიტიკა, რომელსაც ჩვენ გავატარებთ კანონმდებლობის და რეფორმის შემდგომ, დაასტაბილურებს ვითარებას და შედარებით გვაქვს მოლოდინი, რომ თანდათან დაიწყებს კლებას პრობლემურ მომხმარებელთა რაოდენობა. ძალიან დიდი მადლობა. თქვენ მუშაობთ უმრავლესობის წევრებთან ერთად, ხო, კომიტეტის წევრებთან ერთად. მათი მოსაზრებები როგორია თქვენს კანონპროექტზე და გაქვს თუ არა იმედი, რომ გაიზიარებენ საბოლოოდ? უმრავლესობაშიც ისევე როგორც ზოგადად პარლამენტში მოსაზრებები არაერთგვაროვანია, არიან მოწინააღმდეგეები, არიან მომხრეები და არიან შუაში, რომლებსაც ჯერ კიდე არ აქვს ჩამოყალიბებული აზრი ამ საკითხთან დაკავშირებით. დავამატებ, რომ უმცირესობის განცხადება იყო უმრავლესობის კანონპროექტზე, რომ ჩვენ კიდევ უფრო მეტსაც ველოდითო.
ანუ ესეთი მოსაზრებებიც არის პარლამენტში. მეცაც ვეუბნები რასთან დაკავშირებით, ანუ ჩვენი კანონპროექტი თქვენზე არ ანუ უმრავლესობის ინიციირებულ კანონპროექტთან დაკავშირებით. რუს კანონპროექტი იმდენად ფრაგმენტულია და მხოლოდ მარიხუანა შეეხება, სწორედ ამიტომ იყო საუბარი, ამიტომ იყო ესეთი კომენტარი გადადგმული. ჩვენი ამ შემთხვევაში მხოლოდ მარიხუანას არ შეეხება აბსოლუტურად ყველა ნარკოტიკის მოხმარების საკითხს. დიახ, და არა მარტო მხოლოდ ნარკოტიკის საქმეს, არამედ ზოგადად მოიცავს კონცეფციას და მთლიანად გულისხმობს მიდგომის რადიკალურად შეცვლას, ადამიანების დასჯაზე ორიენტირებული პოლიტიკის რადიკალურად ხარდაჭერის პოლიტიკით ჩანაცვლებას. როგორც უკვე აქ ახსენეს, როგორც პრევენციის კონცეფციას, ისე რეაბილიტაცია და სერვისების მიწოდების დანერგვის, ასე ვთქვათ, კონცეფციას. ძალიან დიდი მადლობა. გურამ, თქვენი კანონპროექტი რა ეტაპზეა ამ დროისთვის? ამ ეტაპზე, როგორც გითხარით, კანონპროექტი ჯერ მუშავდებოდა პლატფორმის ფარგლებში, შემდეგ უკვე ახალი წლიდან ჩვენ ჯანდაცვის კომიტეტის ფარგლებში, სამუშაო ჯგუფში ხდებოდა კანონპროექტის კიდე დამატებით დამუშავება, სადაც აქტიურად იყო ჩართული კომიტეტის თავმჯდომარე, ასევე მისი მოადგილე. დღეს უკვე კანონპროექტს აქვს ფაქტიურად დასრულებული სახე, შეიძლება ითქვას, ამ ეტაპისთვის დასრულებული სახე. შემუშავებულია მისი როგორც თვითონ კანონპროექტის შინაარსი, ისე გამარტებით ბარათები. ეხლა უკვე მიდის მუშაობა იმაზე, თუ როგორ მოხდეს მისი ინიციირება, ვინ იქნებიან მისი ინიციატორები კანონპროექტის და როდის მოხდება. ჩვენი მოლოდინით ასეთი კანონპროექტის ინიციირება მოხდება ამ სესიაზე. თუმცა უშუალოდ განხილვები გამნერ იქიდან, რომ პარლამენტს თავისი დღის წესრიგი აქვს და საკმაოდ დატვირთული არის ეს დღის წესრიგი. სავარაუდოდ კანონპროექტის განხილვები დაიწყება სექტემბერში, ანუ საშემოდგომო სესიაზე. თუმცა მთელი ეს პერიოდი ჩვენ ცხადია ნარკოპოლიტიკის ეროვნული პლატფორმა და მასში შემავალი ორგანიზაციები ვაპირებთ პარლამენტარებთან, სახელმწიფო უწყებებთან საუბარს, მათთან შეხვედრებს, აღნიშნული კანონპროექტის შინაარსის მათთვის კიდევ უფრო დეტალურად გაცნობას და მისი დასაბუთების გაცნობას, ანუ ჩვენი არგუმენტაციის წარდგენას ამ ადამიანებისთვის, რომ საბოლოოდ სექტემბრისთვის, როდესაც უკვე საქმე მიდგება ხმის მიცემაზე და მხარდაჭერაზე ამ კანონპროექტისთვის, მაქსიმალურად ბევრ დეპუტატს ჰქონდეს რეალურად ინფორმაცია ჩვენ რას ვისახავთ მიზნად, რომ ჩვენი მიზანი არათუ ნარკოტიკის პროპაგანდა ან მოხმარების ახალისება, არამედ პირიქით ჩვენი მიზანი არის ის, რომ სახელმწიფომ შეძლოს ნარკოტიკის მოხმარებით გამოწვეული ზიანის შემცირებაზე მუშაობა და ნარკოტიკის მოხმარებით გამოწვეული ზიანის ამ გამოწვევებზე ადეკვატური რეაგირების ქონა. ძალიან დიდი მადლობა. მათ შორის დავამატებდი გურამ, რომ მათ შორის მიმდინარეობს საინფორმაციო კამპანია ჩვენ კანონპროექტთან მიმართებაში, რომ საზოგადოებამ იცოდეს თუ რა კანონპროექტი იქნება ინიციირებული, მიმდინარეობს შეხვედრები, საინფორმაციო შეხვედრები სასწავლო დაწესებულებებში, უნივერსიტეტებში, თითოეული ზიანის შემცირების ქსელი წევრი ორგანიზაციები ვახდენთ ამ კანონპროექტის ინფორმირებას საზოგადოებისთვის და 26 ივნისამდე დაგეგმილი არის ღონისძიებები, სამუშაო შეხვედრები, მათ შორის რეგიონებში, ეს იქნება ბათუმში, ზუგდიდში, ქუთაისში, სამტრედიაში, გორში, რუსთავში, თელავში, რომ ჩვენ კანონპროექტის შესახებ საზოგადოებას ჰქონდეს მეტი ინფორმაცია, მათ შორის ზიანის შემცირების სერვისების, ესე ვთქვათ, მიმღებ ბენეფიციარებსაც. დიახ, შეიძლება და გარკვეულწილად მინდა რომ შევაჯამოთ ეს. ხო, შეჯამების ტექსტი მინდა დაცვათ, ანუ ერთი რაღაცა, ანუ ჩვენ დიდი ხანი ეს საკითხი ზოგადად ნარკოპოლიტიკა ნარკოტიკების მოხმარება ბურუსით იყო მოცული და დღემდე არსებობს გარკვეული შიშები და სტიგმები საზოგადოებაში. უბრალოდ მინდა საზოგადოებას მივმართო, რომ არავის არც ერთ იმ ადამიანს, ვინც ამ კანონპროექტზე მუშაობდა, რა თქმა უნდა, არ სურს რომ მომავალი დააღუპოს პირიქით. ჩვენ უნდა გავბედოთ ამ ნაბიჯის გადადგმა, იმიტომ რომ ეს ნაბიჯი გულისხმობს ნაბიჯს სიცოცხლის გადარჩენისკენ, სიცოცხლეების გადარჩენისკენ ბევრი ადამიანის. ამიტომ იმედი მაქვს საზოგადოებრივი, მაღალი საზოგადოებრივი მხარდაჭერის. გადაცემის ბოლოს საშუალება გვაქვს, რომ ჩვენ გავესაუბროთ აკაკი ზოიძეს, პარლამენტის ჯანდაცვისა და სოციალურ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარეს. ძალიან დიდი მადლობა ბატონო აკაკი, რომ ხართ ჩვენთან ხაზზე. საინტერესოა თქვენგან მოვისმინოთ, რას გულისხმობს ეს კანონპროექტი. ახლა ვართ ინიციირების პროცესში, ჯერ არ დარეგისტრირებული კანონპროექტი და უმრავლესობა არ იქნება, ეს იქნება დეპუტატთა ჯგუფის სახელით. ავტორები არიან ჯანდაცვის კომიტეტი
და ასევე, ასე ვთქვათ, ნარკოპოლიტიკის ეროვნული პლატფორმა, რომელშიც გაერთიანებულია 51-მდე არასამთავრობო ორგანიზაცია. ჩვენ ბოლო 4 წლის განმავლობაში მუშაობდით ექიმ სპეციალისტებთან, ამ ორგანიზაციის წარმომადგენლებთან ერთად და ასევე ქონდა კონსულტაციები სხვადასხვა უწყებებთან და საბოლოოდ მომზადდა საკმაოდ სერიოზული კონცეფცია მთლიანად, არა მხოლოდ ამ პროექტთა პაკეტი, არამედ კონცეფცია იმისა, თუ როგორი უნდა იყოს ადამიანური, ჰუმანური ნარკოპოლიტიკა ამ ქვეყანაში, როგორ უნდა იყოს ლიბერალიზაცია ნარკოპოლიტიკის, ანუ ასე რომ ვთქვათ, რაც ჩვენ წინასაარჩევნო დაპირებაშიც ჰქონდა ქართულ ოცნებას და შეიძლება გამოიხატოს 3 ძირითადი პრინციპით ის რასაც გვინდა რომ მივახციოთ. პირველი ის რომ ნარკოდამოკიდებული ადამიანი არ არის კრიმინალი, თუ ის არ არის საზოგადოებრივ წესრიგს ან არ ჩადის დანაშაულს და შესაბამისად ციხე არ არის არც კურნალობის და არც პრევენციის საშუალება. რაზეც შეთანხმდა მთელი მსოფლიო ბოლო 40 წლის გამოცდილების საფუძველზე. ამიტომ დაჟის ნაცვლად ნარკომომხმარებლის მიმართოთ ზრუნვა, კურნალობა და პრევენციული ღონისძიებები. ეს არის ძირითადი არსი და შესაბამისად არ უნდა გაუშვათ ადამიანები მხოლოდ მოხმარებისთვის ამ მცირეოდენობით შენახვისთვის, რომელიც მოხმარების მიზნით არის ციხეში. მეორე, ეს არის უკომპრომისო დამოკიდებულება და პირიქით გამკაცრებაც კი ნარკოტიკების უკანონო ბრუნვა და ნარკოდილერების წინააღმდეგ მიმართული კანონმდებლობისა და სამართალდაცვითი ღონისძიებებისა. კერძოდ, ამავე პაკეტში ჩადებული არის ცვლილება, რომლის მიხედვითაც ფსიქოტროპული პრეპარატების ურეცეპტოდ გაცემა, რომელსაც ადგილი ჰქონდა საკმაოდ მასობრივი მასშტაბით, ასე ვთქვათ, ბოლო პერიოდში, გახსოვთ ალბათ იყო ეს ამაზე სიუჟეტებიც მედიაშიც, ეგრეთ წოდებული საფთიაქო ნარკომანია, განსაკუთრებით არასრულწლოვანები, რომლებზეც ეს პრეპარატები გაიცემოდა და მერე ისინი მოხმარება ხდებოდა მათგან რაღაც დამზადება კუსტარული ნარკოტიკული საშუალებების, რომელიც განსაკუთრებული ზიანი მოქონდა არასრულწლოვანი ჯანმრთელობისათვის. აი ეს მავნე პრაქტიკა აღიკვეთება პრაქტიკულად იმითი, რომ გაუტოლდება ამ შემთხვევაში ნარკოდანაშაულს და ეხლა არც ერთი ჭკვატყოფელი აფთიაქის ადმინისტრატორი თუ ფარმაცევტი აღარ დაარღვევს ამ წესს, რადგანაც წინააღმდეგ შემთხვევაში 8 წელი და მეტი ხნით პატიმრობა დაემუქრება. და მესამე პრინციპი, ეს გახლავთ, რომ ნარკოპოლიტიკის ქვაკუთხედი ქვეყანაში უნდა იყოს პრევენცია. ეს ნიშნავს ერთ-ერთ რამეს, რომ შესაბამისი თანხები უნდა ჩაიდოს, ინვესტირდეს სახელმწიფოს მიერ საგანმანათლებლო ღონისძიებებში დაწყებული სკოლებიდან, საბავშვო ბაღებიდან, ინსტიტუტებიდან, პროფესიული სასწავლებლებიდან, მასობრივ სპორტში, ცხოვრების ჯანსაღ წესში. ეს არის ერთ-ერთი გზა, რომელმაც ნაცვლად აჩვენა, რომ არის ეფექტის მომტანი მსოფლიო გამოცდილების მიხედვით. და მეოთხე სამართალდაცვითი ღონისძიებები, მეოთხე სვეტი. აი ეს მხოლოდ ამ 4 სვეტის ჰარმონიული შეხებება მოგვიტანს შედეგს და გადავტეხავთ ამ პრობლემას წელში და რეალურად ეს კანონპროექტთა პაკეტი, რომელიც ინიცირება საგაზაფხულო სესიის ბოლომდე მოხდება, სწორედ მოიცავს ამ მიდგომებს და ამ დამოკიდებულებას. არასამთავრობო ორგანიზაციის წევრებს მაინც აქვთ ეჭვი, რომ შესაძლოა პარლამენტმა არ გაიზიაროს ეს კანონპროექტი და განსაკუთრებით ეჭვით უყურებენ, ასე ვთქვათ, შინაგან საქმეთა სამინისტროს. ანუ ისინი ფიქრობენ, რომ შეიძლება აქციებსაც გეგმავენ შინაგან საქმეთა სამინისტროსთან პრევენციის მიზნით, რომ მან ხელი არ შეუშალოს ამ კანონპროექტის მიღებას. თქვენ როგორ უყურებთ, გაიზიარებს პარლამენტი ამ კანონპროექტს? ჩვენ გვაქვს 2 თვე იმისთვის, რომ მივახციოთ კონსენსუსს საშემოდგომო სესიამდე, გავიხილოთ სამუშაო ჯგუფების ფორმატში, სხვადასხვა ფორმატში პარლამენტში, პარლამენტის გარეთ გაიმართოს დისკუსია საზოგადოებაშიც, იმისათვის, რომ შევჯერდეთ მთელი რიგი საკითხები, რომელზეც შეჯერება აუცილებელია, ეს არის ძალიან კომპლექსური კანონმდებლობა და რეალურად საჭიროებს აქ ერთობლივ ძალისხმევას, რომ ჩვენ ყველა ერთად შევჯერდეთ
კონკრეტულად საუბარია იმაზე, რომ თქვა მცირეოდენობის და დიდოდენობას შორის სად არის ზღვარი, რა ოდენობა შეიძლება იყოს მცირე, ანუ მოხმარებას და გასაღებას შორის როგორ შეიძლება თქვა საკანონმდებლო ზღვარი დაწესდეს, რა ოდენობებზე არის რა ტიპის შეზღუდვები უნდა დაუწესდეს, კი ბატონო, საბატონო სასჯელი არ იქნება, მაგრამ ამ შემთხვევაში რა ტიპის შეზღუდვები დაუწესდება თქვა ნარკომომხმარებლებს, ესეც ძალიან მნიშვნელოვანი თემა გახლავთ, იმიტომ რომ ეხლა ისეთ თქვა ისეთი მომენტი, რომ ესე იგი მოხმარება იყოს აბსოლუტურად თავისუფალი, ადმინისტრაციული სანქციები ისედაც არის, მაგრამ ამის გარდა უნდა ხონდეს თუ არა თქვა შეზღუდვა იგივე თქვა მართვის უფლება, საჯარო სამსახურში დასაქმების უფლება და ასე შემდეგ. მთელი რიგი საკითხები, რომ ელემენტარულად ეს იყოს პრევენცია იმისაკენ, რომ ადამიანს ჰქონდეს შეგნებული არჩევანი იმაზე, რომ თუ ამ გზით წავა, რომ მიუხედავად იმისა, რომ სახელმწიფო თავაზობს კურნალობას, ზრუნვას და ასე შემდეგ, მიუხედავად ამისა, ის მაინც თუ ირჩევს ამ გზას, ამ შემთხვევაში მას ნათლად წარმოუდგენლად ჰქონდეს, იქნება ეს გზა ძალიან რთული, იქნება შეზღუდული თავის არჩევანში ცხოვრებასთან მიმართებაში, რადგან შეეზღუდება ძალიან ბევრი უფლება. ეს არის თემა იმ შემთხვევაში, რომ თქვათ, ასევე ეს ფაქტორი იყოს პრევენციული ფაქტორი, რომ ჩვენი მომავალი თაობები ახალგაზრდობა არ ჩაებას ამ მავნე მანკიერ წრეში. ჩვენ კიდევ მიუბრუნდებით ამ საკითხს, საინტერესოა როგორ გაგრძელდება პარლამენტში ამ ორივე კანონპროექტის ბედი. ძალიან საინტერესო იქნება მოსახლეობის, საზოგადოების მოსაზრებები ამ საკითხთან დაკავშირებით. გამოგვეხმაურეთ ჩვენს Facebook გვერდზე, გაგვიზიარეთ თქვენი შეფასებები. მე მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით, ნახვამდის.